Თბილისის მერის წინ ნაცტუპნიკების მორიგი აქცია გაიმართა. ისინი თბილისის მერთან შეხვედრას მოითხოვდნენ. ბინათმოსარგებლეები ბინების დაკანონებას ითხოვენ, რომელიც წლების წინ იყიდეს, თუმცა დღევანდელი კანონით ისინი ვალდებულები არიან ბინა ბინათ მესაკუთრესთან გაიყონ. აქციის მონაწილეების თქმით, თუ გიგი უგულავა არ შეხვდება, ისინი შიმშილს დაიწყებენ. ამ ხალხს წლების უკან გადახდელი აქვს თანხა იმ მიზნით მეპატრონეებისთვის, რომ შეეძინათ და საკუთრებაში გადაცემოდათ ბინები, მაგრამ ეს დღემდე არ მომხდარა. ყველა პოსტსაბჭოთა რესპუბლიკაში ეს საკითხი გადაწყდა ბინათმოსარგებლეების, ანუ აცტუპნიკების სასარგებლოდ, მაგრამ ეს სამარცხვინო ხელისუფლება პრაქტიკულად არაფერს არ აკეთებს, რათა ამ ადამიანების მოთხოვნები იქნეს დაკმაყოფილებული. იმიტომ მოვედით, რომ უგულავამ გაქცეს პასუხი, თანაბარი უფლებებით სარგებლობენ, ასე გამოვიდა ბინათ მესაკუთრე და აბსტუპნიკიო და გამოდის ფინანს უყიდიან, უგირავებენ, უქირავებენ აბონენტობიდან ხსნიან და რისთვის მე მომიცხოვრო პასუხი გებაში მისცენ, ვის ამ ხალხი ამას ჩადიან.